მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ვიცოდე ჩვენი უფლებები, მე კი ამ გადაცემის სამყაროს ნიკოლოზ ბაქრაძე ვარ. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება ადამიანის ძირითადი უფლებები. ჩვენ ამ თემაზე ამ გადაცემაში არაერთხელ ვისაუბრია და დღეს გავამოხილებთ ყურადღებას სიცოცხლისა და პატივისა და ღირსების უფლებებზე. მოდი პირველი კითხვით გადმოვა ჩვენ სტუმრებთან. ჩვენ დღევანდელი სტუმრები არიან აკაკი გებუაძე და გოდერძი გრიგალაშვილი იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტები. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. მადლობა. მოდი პირველი კითხვით გადმოვალ ბატონ გოდერძისთან. თხოვთ გესაუბროთ პატივისა და ღირსების უფლებაზე. მოგახსენებთ საქართველოს ადამიანის ძირითად უფლებებსა და თავისუფლებებს იცავს საქართველოს უზენაესი კანონი, ეს არის კონსტიტუცია. საქართველოს კონსტიტუციის 15 მუხლის თანახმად ადამიანის სიცოცხლე არის ხელშეუღლებელი უფლება და მას იცავს კანონი. ამავე მუხლის მეორე პუნქტის თანახმად სიკვდილი დაჯა აკრძალულია და დაუშვებელია. ასევე საქართველოს კონსტიტუციის 17 მუხლის თანახმად ადამიანს აქვს პატივისა და ღირსების უფლება, რომელიც არის ხელშეუხებელი და ხელშეუღლებელი უფლება. ამავე მუხლის მეორე პუნქტის თანახმად საქართველოს არავის არ აქვს უფლება წამების ადამიანის მიმართ არადამიანური და არაჰუმანური მოპყრობის განხორციელების და ასეთ საჯარების გამოყენების უფლება. ამავე მუხლის მესამე პუნქტის თანახმად კი დაუშვებელია ადამიანის დაკავებული ან თავისუფლად შეზღუდული ადამიანის ფსიქიკური ან ფიზიკური იძულება რაიმე სახით, რაც უნდა იყოს ეს. დავიწყოთ ამ უფლებების განხილვა. შეიძლება დავიწყოთ სიცოცხლის უფლების განხილვა. დიახ. იმიტომ რომ სიცოცხლის უფლების განხილვა, იმიტომ რომ ჩემი აზრით, რომელიც ერთხელ უმრავლესობისაც, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი მთავარი უფლება. რადგან თუ არსებობს სიცოცხლის უფლება, ანუ კონკრეტულად თვითონ სიცოცხლე არ არის ჩამოყალიბებული, შეუძლებელია თუ სიცოცხლე არ არის დაბადებული, შეუძლია სხვა უფლების წარმოშობა. შესაბამისად, ფუნდამენტური უფლება რომელიც წარმოშობს და დანარჩენ უფლებებს, ეს არის სიცოცხლის უფლება. სიცოცხლის უფლება არის უზენაესი უფლება, რომელიც არ შეიძლება შეიზღუდოს, რაც უნდა განსაკუთრებული მდგომარეობა არსებობდეს სახელმწიფოში. მას სახელმწიფო უნდა იცოდეს აქტიურად და არა პასიურად. იმათვისაც კი, ვინც ფუნდამენტურობის ქადაგებს ფუნდამენტურობის უნივერსალობაზე, ის არის ერთ-ერთი გამორჩეული უფლება, რადგანაც ამ უფლების შეზღუდვის ან ხელყოფის შემთხვევაში არ არსებობს რაიმე გამოსასწორებელი ქმედება, რომელიც ამ უფლების დარღვევას გამოასწორებს. ანუ ამით იმის თქმამდე, რომ დაუშვებელია და კანონი პირდაპირ გასაზღვრავს, რომ დაუშვებელია ადამიანის სიცოცხლის უფლების შეზღუდვა. საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართალი დაძაბული ვითარებისას, როდესაც არსებობს დაძაბული ვითარება, განსაზღვროს მთელ რიგ დაცვის მექანიზმებს, რომელიც იძავენ ადამიანის სიცოცხლის უფლებას. გაეროს წესდება შეიარაღებული კონფლიქტების დროს არსებულ შესაბამისი გაეროს წესდების შესაბამისი ნორმები, რომელიც იძავენ სიცოცხლის უფლებას. რადგან როგორც ვთქვით, შეიარაღებული კონფლიქტების დროს ადამიანის სიცოცხლის უფლების დარღვევა, ისე როგორც ადამიანის ღირსებისა და პატივისუფლების დარღვევა, არის ყველაზე უფრო ხშირი და სამწუხარო ფაქტი. ყველაზე, იმიტომ ყველაზე უფრო ხშირად ხდება შეიარაღებული კონფლიქტების დროს. ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც მახსენდება, ეს არის აფრიკის მაგალითი, როდესაც აფრიკის სახელმწიფო ვერ დაიცვა შესაბამისად როგორც აქტიურად, როგორც სახელმწიფო ესებოდა ადამიანის სიცოცხლის უფლება და ეს საქმე თვითონ არის უედრაუგო ბურკინა ფასოს წინააღმდეგ, ეს საქმე, რომელშიც სახელმწიფო ვერ დაიცვა სათანადოდ ადამიანის სიცოცხლის უფლება. ასევე მე განვაცხადე, რომ დაუშვებელია ადამიანის სიკვდილით დასჯა, რომელსაც კანონი კონსტიტუცია გზავს, დაუშვებელი სიკვდილით ადამიანის. მოდი ერთ კითხოს დაგისმოთ სიცოცხლის უფლებასთან დაკავშირებით. როდიდან უჩდება ადამიანს ეს უფლება? როდესაც ის უკვე არის ორსული ადამიანის მუცელში, ბავშვი, თუ როდესაც ის უკვე დაიბადება და მოვლინება ქვეყანას? მოგახსენებთ, ამაზე ძალიან დიდი კამათი მიდის თქვენი აზრით. მოგახსენებთ, ადამიანის სიცოცხლის უფლება, ისე როგორც პატივისა და ღირსების უფლება და ასევე მემკვიდრეობის უფლება, ადამიანის წარმომავლობა მისი დედის მუცელშივე ყოფნის დროს. დედის მუცელში ყოფნის დროს, როდესაც ის უკვე ჩაისახება, ის უკვე ნაყოფია, რომელიც დაბადებას განაპირობებს მოვლენების შეული განვითარების შემთხვევაში. მას აქვს უფლება სიცოცხლის უფლება, იცხოვროს, აქვს ღირსების და პატივის უფლება და აქვს მემკვიდრეობის უფლება. სოფლიოში ძალიან ხშირი იყო სიკვდილით დასჯა. ერთ პერიოდი რომ ყველა ქვეყანაში ეს გამოიყენებოდა და მოდით ვისაუბროთ საქართველოში როგორ გამოიყენებოდა და როდის გაუქმდა სიკვდილით დასჯა და აკაკი თქვენთან გადმოვალ ამ კითხვით.
Securizarea dașa uzele se cheltuie da talian xirat gamu igane buda gort sopliosi da gamu nacle sari gort sa cartodosi tamto carot securizarea dașa activura da itro metrame da sau cunoști lucrat ruset ma sa cartod da ipro dașa sa bamisat ruset is canone bi vokmede da sa cartodosi da umete sa gamu igane buda sa chemtip odanu shaue bisada recidiviste bisina obi otmoza tian telepsi uge საქართველოს სასამართლოს კოდექსში ითვალისწინებდა 13 მუხლი სიკვდილის დასჯას და სამწუხაროდ ხალხის მოსახლეობის 80-90%-იც მომხრე იყო რომ განხორციელებული იყო სიკვდილის დასჯა და არ გამოდიოდნენ მის წინააღმდეგ რადგან იყო აზრი რომ თუ გაუქმდება სიკვდილის დასჯა მოიმატებს დანაშაული და ანუ უფრო მეტი და მეტი წინ წავიდა და დანაშაულები კლანები თუნდაც და მძიმე დანაშაული 95-96 წლებში აქტიურად დაიწყო არასამთავრობო ორგანიზაციებმა და პრესამ კამპანიების შესახებ რომ ხალხს ცოდნოდა საერთაშორისო სამართალში როგორ იყოს და საერთაშორისო ურთიერთობებში რომ აკრძალული იყოს სიკვდილის დასჯა და ხალხის განათლება დაიწყეს ამ მხრივ. როცა გამოიკითხეს აზრი, დაახლოებით 20-25% დაეთანხმა რომ აკრძალულიყო სიკვდილის დასჯა საქართველოში სამწუხაროდ და გარკვეული ხანის დროის შემდეგ უკვე მიაღწია ამ არასამთავრობო ორგანიზაციას და ამ PR კამპანიებმა თუ შეიძლება ესე ითქვას, რომ სამართლის კოდექსის 13 მუხლიდან შემცირდა და გახდა 4 მუხლი, რომელიც უკვე ითვალისწინებდა სიკვდილის დასჯას. 96-97 წელს უკვე გამოკითხულ ხალხით დაახლოებით 70%-ამდე გაიზარდა მათი რაოდენობა, ვინც უკვე გაუქმებას მოითხოვდა. და 1997 წლის 11 ნოემბერს საბოლოოდ გაუქმდა საქართველოში სიკვდილის დასჯა. და საქართველო იყო მეორე ქვეყანა პოსტსაბჭოთა და სივრცეში, რომელმაც გააუქმა მოლდოვა იყო პირველი მაგალითი. ა შემდეგ საქართველოს დაუცვა წერტილი ამ განსაკუთრებულ ზომის გამოყენებას. კარგით, გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. ადამიანის ძირითადი უფლებებს მიეკუთვნება პატივისა და ღირსების უფლება. და გთხოვთ ვისაუბროთ აი ამ უფლების შესახებ. მოგახსენებთ ზოგიერთი მეცნიერის, თეორიტიკოსის და ასევე ფილოსოფოსის აზრით, ადამიანის პატივი და ღირსება არის უმთავრესი უფლება, რომელიც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა აბსოლუტური შეუძლებელი უფლება, როგორც სიცოცხლის უფლება. არსებობს იმ შემთხვევებშიც კი, როდესაც სიტყვაზე რომ დამოკიდებულია 10000 კაცის სიცოცხლე, თქვათ ერთი ტერორისტის გამოკითხვაზე, ანუ ერთი ტერორისტის იცის ინფორმაცია, რომელიც ემუქრება 10000 ადამიანს. ამ შემთხვევაშიც კი არსებობს რამდენიმე პრეცედენტი, როდესაც უწავებიათ თქვათ ის ტერორისტი თუ ის ადამიანი ხმება და თქვენი სიცოცხლე გადაიჭიეთ, მაგრამ კანონმდებელი თვითონ კანონი არ ადგენს ერთი სიცოცხლის და 1000 სიცოცხლის განსხვავებას. ანუ მისთვის სიცოცხლე არის ძვირფასი და ის არ ახდენს დიფერენციაციას 1000 სიცოცხლის და 1 სიცოცხლის შორის. ანუ არაკეთებს არჩევანს. ამ შემთხვევაშიც კი, როდესაც ერთი ტერორისტის წამებით გადაუშენეთ 10000-ობით და 100000-ობით სიცოცხლე, რა თქმა უნდა, მორალურად ეს არის აბსოლუტურად გამართლებული, რა თქმა უნდა, მაგრამ კანონიერ თვალსაზრისით ეს არის დაჯადი ქმედება და ამ შემთხვევაშიც კი დაუშვებელია პატივის და ღირსების შემოხალოვი ქმედების გამოყენება. ამ შემთხვევაში წამება არ ადამიანის მოპყრობა ან იგივე ფსიქიკური თუ ფიზიკური იძულება. ადამიანის ღირსება, პატივის და ღირსება, ღირსების უფლების წარმოშობა არ არის დაკავშირებული უფლებაუნარიანობასთან, ქმედუნარიანობასთან. იგი წარმოიშობა, როგორც გითხარით, ადამიანის ჩასახვის მომენტიდანვე. ადამიანის ერთ-ერთი მაგალითი ადამიანის ღირსების შემოხალოვი, რომელიც შეიძლება არ გამოიყურებოდეს როგორც კანონის დარღვევა და რაღაც, მაგრამ არის ეს ღირსების შემოხალოვი, ეს არის, ოდესაც სახელმწიფო ადგენს ისეთ შეუსაბამოდ მაღალ გადასახადებს, რომელთა გადახდის შემდეგაც ადამიანს არჩება იმდენი შემოსავლი, რომ მან იცხოვროს ღირსეულად. და ანუ იცხოვროს საზოგადოებაში მოხდინოს თავის დამკვიდრება, ანუ ღირსეულად იცხოვროს.
აი ეს ითვლება ადამიანის რიცხვების და პატივის შებლოკვად. ამიტომ არის რომ დადგენილია გადასახადების ზღვრები, ზომები, გამოცულია ყოველწლიური ინფლაციები, რაც დაკავშირებულია ფულის და საერთოდ შიდა პროდუქტის საქართველოში იმპორტ ექსპორტთან და ასე შემდეგ, რადგანაც ბალანსი მოხდეს საზოგადოების შემოსავალსა და არსებული გადასახადების რაოდენობას შორის. აქვე ეს დავამატეთ სიცოცხლის უფლებაზე, რომ სიცოცხლის უფლების დასაცავად კანონმდებელმა სახელმწიფო უნდა ამკვიდოს სისხლის სამართლის კანონმდებლობა, რადგანაც მოხდეს ისეთი დამნაშავეების ინდივიდების დაჯა, რომლებიც ხელყოფენ სიცოცხლის უფლებას. ანუ მკვლელების უფლება, მკვლელების დაჯა, რომლებიც ხელყოფენ ადამიანის სიცოცხლის უფლებას. Ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს ადამიანი არასდროს უნდა იყოს საშუალება მიზნის მისაღწევად. Იგი ყოველთვის უნდა იყოს მიზანი. ყველა კანონმდებლობა იქნება ეს კანონი, აქტი თუ სხვა რა მქმედება სახელმწიფოსი. Ყოველთვის უნდა მიმართული იყოს პირველში ადამიანების და საზოგადოების ინტერესების დასაცავად და არამედ წინააღმდეგ. Პატივისა და ღირსების უფლება ჩემი აზრით ძალიან ხშირად ხდება მოსწავლეების მიმართ, როდესაც პედაგოგები მას აყენებენ შეურაცხყოფას და თქვენი აზრით არის თუ არა ეს მათი პატივისა და ღირსების უფლების შელახვა? Ну и чем индивидуалური აზრით თქვენ შეიძლება განსხვავებული ვიცით რა არის ბემაგაზე მოსაზრება, ანუ პედაგოგის და მოსწავლის ურთიერთობა ერთმანეთში არის ანგმზრდელობითი ხასიათის. ადამიანის შემოყალიბება ხდება სკოლებში და შესაბამისად პედაგოგს ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ადამიანის აღზრდაში და ჩამოყალიბებაში, ასე რომ იქ იქნება ეს ყურის აწევა, დონა მაგალი სიტყვის თქმა, რა თქმა უნდა ფარგლებს, ზომიერების ფარგლებში. ეს არ შეიძლება შეიძლება ღირსების შემოახლოვად, იმიტომ რომ ის მასწავლებელი თუნდაც იმ პიროვნებას კურს უწევს თუ ყოცუდი ქმედების გამო მსუბუქად შის თავისივე კეთილდღეობისთვის და არა იმიტომ რომ ის ბოროტია მაგათის პედაგოგი და რაღაც. მაგრამ არსებობს პრეცედენტები, როდესაც მასწავლებლებს დაშვებულის ფარგლებს გარდა გადიან. აი ამ შემთხვევაში კი ნამდვილად შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ როგორც მოხსენეთ, პატივის და ღირსების უფლება ყველას აქვს. იქნება ეს უფლება უნარიანი, ქვედუნარიანი თუ ფიზიკურ ნაკლიანი პირი თუ ჯერ კიდევ არ დაბადებული დედის მუცელში მყოფი ბავშვი. პატივისა და ღირსების უფლება როდიდან იღებს სათავეს? ანუ კანონმდებლობაში, მსოფლიოს კანონმდებლობაში ხშირად შედის ხოლმე ცვლილებები, ჯერ კიდევ რომის სამართლიდან მოყოლებული არსებობდა ადამიანის უფლებები და პატივისა და ღირსების უფლება პირველად რომელ წყაროში ხდება, რომელი ქვეყნის სამართალში თუ არის ის პატივისა და ღირსების დაცვა? ზოგადად საერთაშორისო ნორმაა და პატივისა და ღირსების დაცვა ჯერ რომში, ძველ რომში პატივისა და ღირსების საუბარი ყველა დაუშვებელია, რადგან იქ მონათმობელობა და მონაწყვეტა იყო და ასე შემდეგ. პატივისა და ღირსების დაცვის იდეა თვითონ არსი და წყარო მომდინარეობს უკვე როდესაც იწყება ბრძოლა მონობის წინააღმდეგ. როდესაც უკვე ეს მონობის წინააღმდეგ ადრე იყო, მე ვამბობ კონკრეტულად ამერიკაში, რომელიც შემდგომი გვიანი სახელმწიფოა, ასე ვთქვათ, გვიან ჩამოყალიბებული, იქ იწყება უკვე ის აქტი, რომ იქ მონობა გაუქვთა და უკვე ზანგები თავშე ფერადკანიანები გაუთანამდნენ თეთრკანიანებს. ბოდიშთან გამოთქვისთვის ფერადკანიანები გაუთანამდნენ თეთრკანიანებს, ეს უკვე ითვლება მათი პატივისა და ღირსების გამომსწორებლად. რა თქმა უნდა, ეს მთელი კანონმდებლობას და აქტების მიღებას გულისხმობდა, იმიტომ რომ საზოგადოებაში მათი რეინტეგრაცია მაინც ვერ მოხდა, რადგანაც მათი კანონები ირღვეოდა და მათ თანასწორად არავინ არ განიხილავდა, შესაბამისად ელახებოდა მათი პატივი და ღირსება. მაგრამ უკვე ნელა ვითარდება და უკვე ადამიანის საზოგადოება მიდის იმ დასკვნამდე, რომ საჭიროა ცვლილებები, საჭიროა ნორმების მთელი რიგი კანონმდებლობის და ნორმების მიღება ადამიანის უფლებების დასაცავად, მისი პატივის და ღირსების დასაცავად. რომ ეს პატივი და ღირსება არის ადამიანის ერთ-ერთი უძვირფასესი საუნჯი. და მე ერთი კითხვა უნდა დაგიშოთ, ალბათ შემაჯამებელი საბოლოო, რომელსაც თითქმის ყველა სტუმარს უსმენ, რომელიც ჩემ გადაცემაში ყოფილა. ანუ ზოგიერთი ადამიანის თვალსაზრისით, ანუ მცირე ჯგუფი არის ის ადამიანი, მაგრამ მაინც არსებობს. ისინი ფიქრობენ, რომ კანონი ადამიანს აქცევს ჩარჩოში და არადგენს თავისუფლებას. თქვენი აზრით, რატომ არის მათი შეხედულებები სწორი ან არასწორი და რამდენად არის ეს ფაქტი, ან კანონმდებლობა ესე? მომიგწევი? Ну, зогадал давши да, ორივე კონცეფცია. მოგხსენებთ? პირველში ვიტყვი, რომ აი ღვთის წყალობით რომ არსებობს კონსტიტუცია და არსებობს კანონები. კანონების და
ზოგადად კონსტიტუციის, ანუ ამ ჩარჩოები, ეს ჩარჩოები არის გონიერების და ზომიერების ფარგლებში. ეს ჩარჩოები არაძლევს ადამიანის საშუალებას იმისა, რომ იგი გახდეს ხეცი და იყოს რაციონალურად მოაზროვნე ადამიანი, გონიერი არსება, ჰომო საპიენსი. Კანონები, კანონების გარეშე და კონსტიტუციის, ნუ კანონების გარეშე ზოგადად, ნუ კონსტიტუციის კანონი უმაღლესი, მაგრამ კანონი. კანონების გარეშე ადამიანი იქცევა, როგორც მოგახსენეთ, ხეცად. Დაუშვებელია იმ ჩარჩოებში. ჩარჩოები არის ზომიერების ფარგლებში. ეს კანონები ადამიანის თავისუფლებას მოგხდებს ზომიერების ფარგლებში. რადგან ის არ გადაიქცეს ხეცად. სხვა დანარჩენში წესიათ ცხოვრება იქნება თუ სხვა რა იქნება, ის არ ზღუდავს ადამიანს. ზღუდავს მხოლოდ ამორალურ, ანტისარწმუნოებრივ და ანტისაზოგადოებრივ, ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში, რომელიც შესაძლებელი განახორციელოს ადამიანმა. თუ იგი არ იქნება ჩარჩოში მოქცეული. კანონის გარეშე დაისაზღვრეს სული ანარქია. მოგახსენეთ ანარქია. ანარქია არის, როდესაც შენი გონება განთავისუფლებულია და თავისუფალია, იგივე იქნება ეს რელიგიისგან, კანონებისგან, ანუ სულიერ თავისუფალი ხარ, რასაც გინდა იმას აკეთებ. მოგახსენეთ ყველა ადამიანებს 9 მილიარდ რამდენი ვარსებობთ, 9 მილიარდზე მეტი, 10 მილიარდამდე. ყველა ადამიანი რაც უნდა ის აკეთოს, ორ კვირაში პლანეტა აღარ იარსებს. ეს იქნება უბრალოდ ძალიან დიდი ჯოჯოხეთი და ისაკუთვნის. ანუ ეს უკვე სასაცილოა, უბრალოდ რომ კანონის გარეშე იყოს, უნდა იყოს ჩარჩოები, სამართლიანი კანონები. Mi am avut să mă întorc. Să mă întorc în canonul meu, să-mi dau seama că am spus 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 că am მართლაც გოდერძის დავეთანხმები, რომ არ შეიძლება კანონი რო არსებობდეს, რადგან ყველა ჩვენ შინაგანადაც გვაბრკოლებს რაღაცა, გვაქვს ჩვენი მორალი, თუნდაც მორალი ზღუდავს ადამიანს, როგორც კანონი. Და ეს არის ურთიერთობის ფორმა, თუ შეიძლება ესე ითქვას. Და არ შეიძლება, რომ კანონი არ შესრულდეს. კანონი იმიტომ არის, რომ ყველა უნდა შეგვასრულოთ, უნდა ვიყოთ კანონმორჩილები, რომ თუნდაც წინ წავიდეს ქვეყნის აღმშენებლობა და ნებისმიერი ურთიერთობა კანონის ფარგლებში უნდა ჩაჟდეს ყველანაირად, იმიტომ რომ ყველამ თუ ყველაფერი აკეთა, რაც თვითონ მოესურვება, არაფერი არ გამოგვივიდეს. კარგი, ძალიან კარგი გადაცემა გამოგვივიდა ჩვენ ჩემი აზრით და მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის. მომავალ შეხვედრამდე. კარგად ძალიან.